ერთი ადამიანი მოვიდა და მოვიდა ესე და ნახვა მინდაო. ახალგაზრდა მამაო როა ეს გამხდარი ნახვა მინდაო და გავედი, ვერ ვიცანი, მართლა ვერ ვიცანი და მეო თქვენო სიკვდილსო გადამარჩინეთო და ვერ მივხვდი ეხა სავარაუდოდ იყო ის შემთხვევა, როდესაც ნუ საავადმყოფოში, როდესაც შევდივარ ხოლმე საგარეჯოში და არიან ადამიანები, ვინც ვიცი რომ მონათლულია მძიმე სნეულებაშია აღსარების თქმა უნდა, ნუ შემდგომ ვაზიარებთ როგორც არის წესი და ერთ-ერთი იმათგანი იყო და მოვიდა და ანუ მადლობა და რატომ გამიხარდა? ხო. აი ზუსტად ის გამახსენდა. 10 განკურნებული ადამიანი, რომლისგანაც ერთი დაბრუნდა. ხოლო ანუ მეგონა რომ რაღაც სჭირდებოდა ისევ, რაღაც უნდოდა, რაღაც ანუ აღსარება არა, მარტო იმისთვის მოვედი რომ მადლობა გითხრათ და აი ეს სიხარული გაძლევს შემდგომში მღვდელს იმ ძალას, რომ ისევ კიდევ უფრო მეტი იმუშა, იშრომო და ჩადო შენი ძალა და ენერგია. აი ეს სიყვარულია ის ძალა, ეს გაძლებინებს, სხვანაირად გამორიცხულია.